საქართველოს რესპუბლიკის ცენტრალური საფერენდუმო კომისიიდან მიღებულია დასკვნა, რომელიც ავლენს განსაცვიფრებელ შედეგებს საქართველოში ჩატარებული რეფერენდუმისას. განსაკუთრებით აღსანიშნავია ზოგიერთი დეტალი, რომელიც დაკავშირებულია არაქართული მოსახლეობის მონაწილეობასთან რეფერენდუმში. მიზანშეწონილად მიგვაჩნია საქართველოს რესპუბლიკის უზენაესმა საბჭომ რეფერენდუმში გამოხატული ხალხის ნების გათვალისწინებით სოფლიოს ცივილიზებულ ერთა წინაშე გამოაცხადოს საქართველოს დამოუკიდებელი სახელმწიფოებრიობის აღდგენა. შევეცდებით დაგიბრუნოთ რის დაბრუნება შეიძლება. შევეცდებით. მე გალაპარაკებით ადამიანურად. შექმნილია მთავრობის კომისია. ყველაფერი იქნება გამოძიებული. რის რა ხალხი გაუშვა, სად გაუშვა? გამოუში ხალხი, ეს შვიდობიანი ხალხი. რა შვიდობიანი, ესა ამ შვიდობიანი? რა არის? ესა ამ შვიდობიანი? რა არის? ვითხოვ ნუ აჩერებთ ხალხს ამ ხალხს აჭარის აჭარეს ყავს ის რას ქვია ხელს არ ჩავწევ ხელს არ ჩავწევ ხელს არ ჩავწევ ხელს მე ვარ შვიდობიანი დემონსტრანტი მაგრამ ის ხელები გაწია ხელები გაწია დადემონსტრატე ხარ შენ გაიციეთ გაიქალოთ პირველ რიგში ის თემა რაც მე წარმოგიდგინეთ და რაც გაგიზიარეთ. ბატონო, თანხმობა უნდა ავიღო მაშინ პარლამენტის გამიტორა, ეს არის რეგლამენტის დარღვევა. ჩვენ გვაქვს სამკვირვებელი თანხმობა. დებატები რო იყოს, მე უნდა ჩავერთო ასე შემთხვევაში, გადაწყვიტეთ ეგ საქმე და ბატონო, რეგლამენტით პრინციპში პარლამენტის თანხმობაც არ არის ამისათვის საკმარისი, გამომდინარე იქიდან, რომ რეგლამენტით ზუსტად არის დადგენილი დებატების პროცედურა. ჩვენ გამომდინარეთ. აა ეს ცოტა სირთულეს ქმნის, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს გამოცხადებული დებატები, დებატებში ოდესაც გამოდიან პოლიტიკოსები და კონკრეტულ პასუხს აძლევენ ჩემს შეხედულებებზე. მე უნდა მქონდეს შესაძლებლობა, რომ შევქმნა დებატის ფორმატი. ეს არ არის დებატები, ოდესაც მე ვისმენ ერთმანეთის მიყოლებით გარკვეულ შეხედულებებს და არ მაქვს შესაძლებლობა ჩავერთო დისკუსიაში. მოგესალმებით. ძალიან მეამაყებით. მეამაყება საქართველო. შედგა ეროვნული თანხმობა მთავარზე, რომ არ შეიძლება, რომ ვინმე მწართვა საქართველოს დამოუკიდებლობა, რომ არ შეიძლება, რომ ვინმე დააბრუნოს საქართველო რუსეთში, რომ არ შეიძლება, რომ ვინმე მწართვა საქართველოს თავისი ნება და თავისი ევროპული მომავალი. შედგა ეს ეროვნული თანხმობა ყველგან, სადაც შეიძლებოდა და ყოველ წუთს ჩანს კიდე უფრო და უფრო, რომ ძლიერდება ეს ეროვნული თანხმობა. საკმარისია, რომ ვახსენოთ, რომ თუნდაც დღეს დიპლომატიურ კორპუსში, ბიზნესში, ფოთისპორტში და კიდევ სად და სად ყოველდღიურად ძლიერდება ეს ეროვნული თანხმობა. ეს არის ჩვენი ძალა. იურისტები, კონსტიტუციის ასე ვთქვათ, სპეციალისტები, რომლებმაც დიდი მადლობა მინდა მათ გადაუხადო და აღნიშნეს, რომ არც საქართველოს პრეზიდენტს, არც პარლამენტის თავმჯდომარეს, არც პარლამენტის წევრს და არც პრემიერ-მინისტრს არ მოეთხოვება უმაღლესი განათლება.